იგავე. შარვაიას გააჩნია ბაქში. მოდი ხე. ბატონო თემო, სად ვიმყოფებით? ჩვენ ახალ ანუ ამ თას ეს ძახიან ჭიუხი. ჭიუხი. ხო, ნუ ვერავდივარ. ანუ ამპერეოს. ო, ეს ჩვენი ჩვენი გოგოები და ბიჭები არიან აქ. ანუ ის არის უღელტეხილი და იმ უღელტეხილის იქეთ არის აბუდელაური. აა. ხირო, ხო? იღებ, მეც გიღებ. ზაიმნა, друг. ხა, не за что. Thank you very much, my friend. რას? ანუ ამ შემთხვევაში თემურა ჩვენ გვიღებს, მაგრამ მეც ვიღებ არანაკლებად. ანუ ვსგლიათ არ ვაცილებ თემურას. თემო, ერთი პერსაჩკი. თემო. ოქსა მაქვალე სუაჯო, საჭია შეუ. მერე რა? გიორგი მეფარება, გიო გაწექი რა. გაწექი. არა, მოვიდა შალვა თავისი გუნდით. აი, ჯგუფის წევრები მოვიდნენ. შალვაც მოვიდა. და გააკეთე და მიყურე შორიდან. შალიაც გადავიღოთ. სამახსოვროდან. ე, გადაგვიღე. იმაზე უნდა ყოფილიყავი ბიჭო, უღელტეხილზე ზევით. რასასაცილო. აუ, ერა თემურია მთელი. მთელი კადრი დაგახარჯე შენ. მთელი ვიდეოები შენ დაგახარჯე ბიჭო. მოდი, და ლენტი დაშდა დროზე ხენი. ლენტი დაშდა. აუ, იმენა თენი ლენტები თემურამ წეიღო. თემო, გამოდი აქ. დამიშველობა, დააჭირე. დაგველი. ჩემი ბუკეტიანა წავა. რაიო? მესამე მიეწვილებს გადაიღოს. იღებ თუ არ იღებ მეტკინა 5000 სურათი გადამიღე და მე ჩაგაფიქსირებ რა გიო ჰელო შალია ჰელო გამოხრუტნული არა გამოხრუტნული შალვა ჩვენ ეგრე აა შალვას იოროაღი იმით არ გინდა ზევით ბლოსული დამაგვიანებ ზევით არ ვარ უკვე ზევით არ ვარ ანუ უკვე წავიდა შარაფიანო ბამბინო ეს გიგებთ გადაღებული არა იგი ყველას ეს ისია კაროჩე დაფიქსირებულია состаვი და ნახევარი состаვი ანუ ცოტა ნაკლები ქვემოთ არ დარჩენ უარა სურათი გამევიყვანე და შეუერთდებით ახ გიენა შეგერა სოდებს ვიღებ შეუერთდებით ახ ამე ამე ლავა შევა ლავა შევა